მოგესალმებით, თქვენ უყურებთ შეფის მაგიდას და დღეს ჩვენი სტუმარია შეფს მზარეული ლევან კობიაშვილი, ამიტომ მე მოვედი ძალიან საოცარ ადგილას, მასთან რესტორანში, ყველას დაგათვალიერებინებთ დეტალურად, ვინც არის ამის შესახებ და ნახავთ თვითონ პატივცემულ შეფ ლევან კობიაშვილს, რომელიც მოგიმზადებს ძალიან საინტერესო კერძს, რომელიც აქვს თავისივე რესტორანში. ეხლა წავიდეთ, ნახოთ, სანამ ჩავალთ, ძალიან საინტერესო გზა უნდა გავიარო და ამ გზას გაჩვენებთ თქვენს. სანამ გაჩვენებთ, მანამდე გამოიწერეთ ჩვენი YouTube გვერდი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. აბა, წავიდეთ, შეფ ლევანი გველოდება. კარლოსის მუზეუმიდან ავდივართ. ღვინის მუზეუმის მიმართულებით. შემდეგ შევხვდება ესეთი ძალიან საინტერესო ვიწრო ტუნელი. მარანი, აგერ შეგიძლიათ ნახოთ. აი, აქედან უკვე შევდივართ. აი, ესეთი საინტერესო ტუნელით. მაშასე როგორც გითხარით, თქვენ უყურებთ შეფის მაგიდას და ჩემი სტუმარია შეფ მზარეული ლევან კობიაშვილი. გამარჯობა ლევან. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრა, რომ ესეთ საოცარ ადგილას მასპინძლობ. ეს რესტორანი არქივი, აქ ძალიან ღვინის მუზეუმში მდებარე. ხო, სანამ უშუალოდ კერძზე გადავალთ და რასაც ავაწყობთ კონკრეტულად, ჩვენ ესეთი განსხვავებული ტიპის გადაცემა გვაქვს, რომ ქუჩაში ვეკითხებით ადამიანებს თუ რა უყვართ, რა სურთ, მაგალითად რას ისურვებენ ამ მომენტისთვის. ამ ეტაპისთვის გვაქვს თემა თავისუფალი და მე მინდა უშუალოდ შენ მოგანდო ყველაფერი. ეხლა კონკრეტულად არავის არ მოუმზადებთ კერძს, უბრალოდ ჩვენ გადავწყვეტ, მე ვის მივართვათ. ეს შენი მომზადებული კერძი. და სანამ დავიწყებთ, ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი პარტნიორია მელოჩი ჟიზნი, ბედნიერება წვრილმანებშია, მოკლედ უამრავი რამ შეგიძლიათ ნახოთ, ღრუბელი, საწმენდის საშუალებები, საცხობის საშუალებები მზარეულებისთვის და რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, ფუსფუსა, ოჯახში მოფუსფუსე დიასახლისი ქალბატონებისთვის არის მელოჩი ჟიზნი. ძალიან კარგი. ლევან, მე მაქვს გასინჯული ის, რაც შეიძლება ეხლა აქ მოვახდინო. ნუ ეხა ფაქტიურად მაქვს ამის ბედნიერება. მთელი მზადების პროცესი ვერ ვიგებთ, რომ ძალიან დიდი ხანი ჭირდება ყველა ასე ვთქვათ, ინგრედიენტის ცალ-ცალკე მომზადება, ამიტომ მოდი ესე ვქნათ, უბრალოდ ვილაპარაკოთ, თუ რეები გვაქვს და უბრალოდ ავაწყოთ ლამაზად აი ეს გობი და მერე ვისაც გინა ერთ ჭიქა ღვინოსთან, ბოთლ ღვინოსთან მიართვი. კი ბატონო, არ არის პრობლემა. აქ სხვათაშორის შეგიძლიათ დააგემოვნოთ ძალიან გემრიელი ღვინოები. არის სომელიე პატივცემული, რომელიც დაგვხვდებათ და გიმასპინძლებთ, მოგართმევთ, გაგასინჯებთ, რომელ ღვინოსაც თქვენ ინებებთ. თეთრი გინდათ, შავი გინდათ, ვარდისფერი, ლურჯი, ნებისმიერი, წრიალა, ნებისმიერი, ჭაჭა, ტრადიციული გემრიელი. კარგი, ლევან. ახო, მოკლედ. რითი ვიწყებთ პირველად და დავიწყოთ, მოდი ჯერ ავხსნათ. აი ეს გახლავს გოგრის ფხალი, რომელიც მართლა აი ძველი რეცეპტებიდან არის ამოღებული. თუ აქ გვაქვს ისპანახი, ოღონდ არა ნიგვზის, იმიტომ რომ ნუ ფაქტიურად ყველგან ნიგვზით კეთდება და მე მაინც გადავწყვიტე, რომ კახური ვერსია გამეკეთებინა, ხახვით, ხინძით და ასე შემდეგ. ოთუშული მოყვანილი. აქ გვაქვს ხახვის ფხალი, რომელიც ასევე ძალიან გემრიელია, ანუ მთლიანად მხოლოდ ხახვია, ნიგოზი და სანელებლები. დაკარამელიზირებული ხახვი არის, ანუ კარგ დონეზე, ანუ შეყვითლებული, გაოქროსფერებული და არაჩვეულებრივი არომატის არის, ცოტა ძმრით და ახური ზეთით ასევე. ეხლა წარდგენა უნდა ამ ყველაფერს, რომელიც მე ძალიან მიყვარს, შემდეგი რაც მოდის, თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ეს არის ალბათ ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ხემსი. ქალბატონებო და ბატონებო, მისი აღმატებულება ღანძილი. ძალიან მიყვარს. მირევა დარბაზი. ახური ზეთით, ძმრით, ხახვით და კინძით შეზავებული. არაჩვეულებრივი ხემსია. კი, ნამდვილად. ნუ, ჭადი. გადავდივართ კი ბატონო, ჭადზე. აი ესე გამოიყურება, გადი. გემრიელად. აქ გვაქვს უკვე იგზიანი აჯიკა. კარგია, სიცხარეც, ყველაფერი. სვანი აჯიკა. ნუ კიტრი პამიდორი, კახური ზეთი გვაქვს აგერ, სვანური მარილი და ნუ გასაფორმებლად და დეკორაციად გამოვიყენებთ მიკროყვავილებს. რა ხდება ქართულ კულინარიაში? ეს მაქვს ტრადიციული კითხვა და რო არ ვკითხო ლევან კობიაშვილს იქნება ძალიან უხერხული. რა ხდება ქართულ კულინარიაში დღეს? პანდემია სანამ დაიწყებოდა, მანამდე იყო ძალიან კარგი აღმასვლა რა
კარგად ვითარდებოდა ეს ყველაფერი, არა პანდემიამ როგორც იცი და როგორც ყველა მიცის, მოკლა ეს სფერო და არა მარტო ეს სფერო. ამიტომ ბევრმა მზარეულმა შეიცვალა პროფესია, ბევრმა მიმტანმა შეიცვალა პროფესია, ბევრმა ბარმენმა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ შეიცვალა აგერ პროფესია. სახეობებმა და რა ვიცი, დაკეტილი იყო ფაქტიურად 2 წელია რესტორნები, სასტუმროები და ეს ხორეკა ბიზნესი. ძალიან კრიზისული პერიოდი იყო ნამდვილად და ამის გამო ეხა ძალიან ჭირს პერსონალი, ყველამ კარგად იცის, ძალიან რთული საშუალებაა. ამლაგებელიდან დაწყებული, ზარეული და კონდიტერი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მართლაც ძალიან ჭირს ბევრი საზღვარგარეთ წავიდა ამ პანდემიის დროს. ეხლა დაახლოებით თავიდან ვიწყებთ ამ ყველაფერს. ისე თავიდან ნაბიჯ უნდა წავიდეთ ზევით და ზევით. კი. განათლება ახსენე, რაც ყველაზე მთავარი აბსოლუტურად ყველა სფეროში, მე თუ მკითხავთ მეგობრებო, მაგრამ ამას ძალიან განსაკუთრებულად ჭირდება, ძირეულად ჭირდება ჩავწდომა, რომ ნამდვილად შეფზარეულამდე მივიდეს ადამიანი, ხო? ნუ აქ ჩვენ ცოტა ამბიციური ერი ვართ. შეიძლება ერთთვიანი კურსით ამბიციურობა ეგ კიდე სხვა კურსით გადავწყვიტოთ, რომ ძალიან მაგარი შემზარეულები ვარ და ძალიან ბევრი ამბიცია გვაქვს. მაგრამ ეს არ არის იმ პრობლემის მოგვარება, რაზეც საუბრობდით და იმ ღირეულის გაკეთება, რაც შეიძლება ქართულ კულინარიაში გავაკეთოთ. ფინანსებია კიდე ძალიან მთავარი ამ ყველაფრისთვის. და სპონსორები, რა თქმა უნდა, ადამიანები. ახლა როგორ არის, იცი? მოდი ავიღოთ ფეხბურთი, ხო? რახანს ყველაზე ძალიან მოყავს, მით უმეტეს ვარაცხელია ანგრევს ყველაფერს. კი, დიდი სიყვარულით მოვიკითხავთ ორივე. ძალიან მართლა მაგარი ბიჭია და მაგარ ქართულ საქმეს აკეთებს. აი ქართული კერძი ჩვენზე იყოს, არ არის პრობლემა. როცა ჩამოვა ქვესტუმროს, დაპატიჟებულია. რესტორან არქივში კელოდები. აი ავიღოთ ფეხბურთი, ხო? თუ არ გახვედი საზღვრებს გარეთ და რაღაც სხვა კლუბებში არ ითამაში, ისე მარტო საქართველოში დიდ პროფესიონალად ვერ ჩამოყალიბდები, ხო? იმიტომ რომ აქ არ არის ის განათლება, რაც თქვათ ევროპაშია ან სხვა ქვეყნებში, ხო? ამიტომ აქაც ესეა რა, იმიტომ რომ ჩვენ თავის დროზე, აი ჩემ თაობას მაგალითად არ ქონდა იმის საშუალება, რომ საზღვარგარეთ წასულიყო, ფულზეც არ იყო, არ გიშვებდნენ. ამიტომ ეს გამოცდილება ჩემმა თაობამ ნაკლებად მიიღო, იმიტომ რომ უნდა წახვიდე ევროპაში, იმუშაო ცნობილ შეფებთან, დიდ პროფესიონალებთან, ასე შემდეგ. მიიღო გამოცდილება, განათლება, ყველაფერი და ჩამოხვიდე და აი იმ განათლებით და იმ გამოცდილებით მე უკვე აკეთო ქართული შენი ტრადიციული, რაც ესპანელებმა ქნეს, ხო, დაждდა მთელი ესპანეთის შეფობა. და თქვენს რომ რაღაც უნდა ვქნათ. ტრადიციული კარგია, მაგრამ წინ უნდა წავიდეთ. უნდა განვითარდეთ. განვითარდეთ და ნუ დაიწყეს და სად არიან კი ვიცით. გვაქვს განვითარების საბაზისო აი კერძები, მე ვხედავ რაღაცნაირად, არ ვიცი ეს ჩემი. კერძები გვაქვს უნიკალური, რა თქმა უნდა. მთელ სოფლიოში აი ყველაზე მაგარი კერძები გვაქვს ჩემი აზრით, იმიტომ რომ არ განა, იმიტომ რომ ქართველი ვარ და მოკრძოებული არ ხარ. არა, მე ბევრი უცხოელისგანაც გამიგე. დღეს მით უმეტეს ძალიან დიდი მოთხოვნაა თელს სოფლიოში, რომ სულ ეკავენ, რომ აი შეფზარეული გჭირდება რომში, შეფზარეული გჭირდება ამერიკაში, შეფზარეული ინგლისში და იქ და აქ და ნუ პოსტსაბჭოთა სივრცეში ხო? ძალიან დიდი მოთხოვნაა, იმიტომ რომ ყველას მოწონს. ეს ტრადიციები ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ წინ არ უნდა წავიდეთ რა. და არც იმას, რომ ეს უნდა დავკარგოთ. ამიტომ ეს უნდა იყოს ესეთი, უნდა იყოს ტრადიციული რესტორნებიც, უნდა იყოს ინოვაციური რესტორნებიც, მაგრამ მაინც იმაზეა, შენ როგორ გიყვარს ეს საქმე და შენ თვითონ შენი თავის რეალიზება უნდა მოახდინო, შენ უნდა გაზარდო შენი თავი. რუბრიკა ვაქვს ამ ჩვენს გადაცემაში, შეფის სიბრძნე ესე ქვია. 3 რამ უნდა მითხრა, რა არის ის 3 რამ, რაც კარგ შეფზარეულს ჭირდება. პირველ რიგში ამ საქმის სიყვარული. განათლება. და დაუღალავი შრომა რა. ეგ არის. კი ბატონო. ერთი კითხვა კიდე შეფ ლევანთან, ესეთი მაინტერესებს, რა დონეზეა განათლება, თუნდაც კულინარიული, რაზეც ვსაუბრობთ რა. აკადემიების სახით, კოლეჯების სახით, ვიცი რომ პატარ-პატარა კოლეჯებიც არის, ინდივიდუალურად ხდება მომზადება ვიღაც ადამიანების, რომელსაც აქვს სურვილი და ვერ ხვდებიან მაგალითად კულინარიის აკადემიაში. მოდი ერთ
მაგალითს გეტყვი, როცა იკაროში ვასწავლედი, ესეთი კოლეჯი იყო. სულ ვიხსენებ ხოლმე, რომ ეს პასუხი იყო ჩემთვის, აი არ ვიცი. ნუ ცოტა შოკის მომგვრელიც და ცოტა, გავიგე იმ ადამიანის, ასე ვთქვათ, ნათქვამი, როგორც თქვა. ერთ-ერთ ბავშვს კითხე, რომ რისთვის დაგიხართ, ხო რა, იმიტომ რომ ხედავდი, რომ არ აინტერესებდა. და იცი ამით, საჭმელად. ხო და ეს ცუდია რა, ეხა კოლეჯი შეიძლება იაროს ესეთ ადამიანებმა, ზოგს აინტერესებს, ზოგისთვის ჰობია და სახლისთვის უნდა. მაგრამ სხვა რაღაცაში უნდა იყოს მოწესრიგებული ალბათ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქამდე მოვიდეს. ეხა აქაური კოლეჯი, აკადემიაც, იკარუსის და სხვა კოლეჯები კარგია იმით, რომ გაძლევენ საბაზისო ცოდნას, ხო? როგორ დაჭრა, ამბანს სწავლო. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ იქიდან პროფესიონალი გამოდიხარ, როგორც ზოგჯერ ბევრს ემართება ხოლმე, რომ ამთავრებენ კოლეჯი, გონიათ, რომ შეფია და უკვე იქით მიდის, გაიგე და იმას არ ფიქრობენ, რომ ამას კიდე რაღაც გარკვეული, სწორი განათლება ჭირდება ამას. აი აქ ეს უნდა მიხვდნენ ამაზე, უნდა დავიდეს იქამდე, რომ შებზარეულობა არ არის, რახანს კოლეჯი დაამთავრე და დღეს მუშაობ. ხო, ესე არ არის. ეს არის საქმე, მეგობრებო, ძალიან განსაკუთრებული საქმეა, რომელსაც ძალიან ჭირდება გამოცდილება და ალბათ ამერიკელების ფრაზას გამოვიყენებ, step by step, ნაბიჯ უნდა მიხვე დეტალურად, რომ მიხვიდე იქ, რასაც ნამდვილად ღირსეული შებზარეული ქვია და კერძიც დასრულებული გვაქვს ფაქტიურად. ჩვენს YouTube გამომწერებს, ვინც უკვე გამოგვიწერა, შევახსენებ, რომ ჩვენი პარტნიორია მელოჩი ჟიზნი, უკრაინული კომპანია, ეს მახარებს, უკრაინული კომპანიაა. გამარჯობა მინდა უსურვო უკრაინას. აუცილებლად. უკრაინული უმაღლესი ხარისხის ნედლეულზე დამზადებული პროდუქცია სამზარეულოსთვის, მზარეული ადამიანებისთვის, ასევე გვაქვს აგერ პერგამენტის ქაღალდი, ფოლგა და ასე შემდეგ, რომელზეც ეს არის პლასტიკი, რომელსაც ასევე აქტიურად იყენებენ მზარეულები და დიასახლისები სამზარეულოში, მოკლედ ყველაფერი თქვენი ბედნიერებისთვის და გეტყვით, რომ ბედნიერება წვრილმანებშია, მეგობრებო. მელოჩი ჟიზნი არის ჩვენი პარტნიორი და ეს ძალიან ახარებს ყველას. გეპატიჟებით, ვისაც პარტნიორობა გსურთ, ჩვენთან არ არის პრობლემა. მოკლედ, შეფ, ქართული ხემსი მზად გვაქვს, რომელიც ძალიან გემრიელად გამოიყურება და რა თქმა უნდა დაგჭირდება სომელიე და ჯაბა, თუ არა ჯაბა, და შესაფერისი ღვინო. ჯაბა, მოდით, შემოძმაო და შესაფერისი ღვინო, რა თქმა უნდა. მეგობრებო, გამომდინარე იქიდან, რომ ნიგვზიანი კვერძებიც გვაქვს და ცოტა კახურიზეთიც ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი გვაქვს. შესაბამისად, ავიღოთ ისეთი ღვინო, რომელიც დააბალანსებს აღმოსავლეთსა და დასავლეთ საქართველოს. შევარჩიეთ ჭურის ღვინო, 1/13 ჭაჭით, ტრადიციული იმერული მეთოდით დამზადებული. გამომდინარე იქიდან, რომ ტანინიც გვჭირდება ჩვენს ხემსთან. უნდა იყოს ტანინიანიც, უნდა იყოს შედარებით ოდნავ მაღალმჟავიანი, აქედან გამომდინარე უკვე ჩხეიძეების მანის ოჯახური ოფჩიდან ციცკაცოლი კაური შევარჩიეთ. მოდი ვნახოთ, ვენახი. ახლა ვნახოთ. აი ეს უნდა მიართვა ვინდეს, ხო? ხო, აბარა. აი ეს. კარგია, მაგრად ისიამოვე. მაგრად. გავხსნათ. აბა გავხსნათ და ვნახოთ. ფერიც, მეგორი, ქარვის ფერი, გემრიელი ფერი რაღაცნაირად, ხო? ესეთი ფერი უნდა ქონდეს. ქარვის ღვინო ოფიციალურად უკვე აღიარებული ქარვის ფერი ღვინოა. სოფლიო ღვინის პალეტრაში ოიმოდან როგორც ამბობდი, არ არსებობდა იქ ფერი მეღვინეობაში, სოფლიოში და შეიტანეს ეხა როგორც ქართული ქვევრის ქარვის ფერი. ქვევრის ღვინის სამშობლო 8000 წლის ისტორიით და ძალიან კარგი არომატი აქვს ნამდვილად რა. მოკლედ, სანამ ჩვენ ამ ყველაფერს ჩვენს პატივცემულ ადამიანს მივართვათ, მანამ ერთი მივაჭახუნოთ. გაუმარჯოს სამზარეულოს, გაუმარჯოს ღვინოს, გაუმარჯოს კარკერძებს და გაუმარჯოს ჩვენს YouTube არხს, იმიტომ რომ ამ ყველაფრის პოპულარობას და პოპულარიზაციას უწყობს ხელს. ვინც იქნება აი ამ არაჩვეულებრივი ხემსის და ღვინის დამგემოვნებელი, იმასაც გაუმარჯოს. აიხარეთ. გემშვიდობებით, ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ.